გამარჯობა, მედიაკავშირი ობიექტივი აგრძელებს ღია ეთერში მაუწყებლად. ის განმავლობაში ვიქნებით ჩვენ პირდაპირ ეთერში და კვირის მნიშვნელოვან მოვლენებს სტუდიის სტუმრებთან ერთად შევაფასებთ. შეგახსენებთ, ჩვენ გაცემის უცვლელ ტელეფონის ნომერს 2388105 თბილისიდან 0322388105 რეგიონებით და მობილური ტელეფონებით, ხოლო Skype-ით ობიექტივი 2 ლათინური ასოებით თქვენ გაქვთ საშუალება მთელი გაცემის განმავლობაში გამოხვიდეთ ღია ეთერში და შეკითხვა დაუსვათ სტუმარს, ან უბრალოდ დააფიქსიროთ საკუთარი პოზიცია. გაცემის პირველი ნაწილი მარია საქართველოს პატრიოტთა ალიანსის პოლიტიკური მდივანი, საპარლამენტო ფრაქცია საქართველოს პატრიოტების თავმჯდომარე ბატონი გიორგი ლომია. მოგესალმებით ბატონ გიორგი, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისათვის. მიმდინარე კვირა პოლიტიკური თვალსაზრისით ძალიან დატვირთული იყო ბატონ გიორგი, ალბათ განსაკუთრებული მოვლენა საქართველოსათვის ეს ვიზა ლიბერალიზაციის პროცესია, რომელმაც შეუქცევადი ხასიათი მიიღო და ევროპარლამენტარებმა პრაქტიკულად ერთხმად დაუჭირეს მხარი საქართველოსთან ვიზო რეჟიმის შემოღებას შენგენის ზონის ქვეყნებისათვის. რა შეგიძლიათ გვითხრათ ევროპარლამენტის ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით? სათხედავთ თქვენ საფრთხეებს და რა დადებითი შედეგის მოტანა შეუძლია ვიზა ლიბერალიზაციას? მოგესალმებით გიორგი, მოგესალმებით თქვენს ტელემაყურებელს და რადიო მსმენელს. რაც შეეხება ევროპარლამენტის გადაწყვეტილებას, რა თქმა უნდა მივესალმები იმიტომ, რომ არ მოხდა მორიგი ტყუილი, როგორც ნატოსთან დაკავშირებით ჩვენ მრავალი წელი გვატყუებდა რა, შეცდომაში შევყავდით ფაქტიურად ჩვენს ხელისუფლებას, რომელიც გვარწმუნებდა, რომ მალე მიგვიღებენ ნატოში და რამის ევროკავშირშიც. ეს იყო ტყუილი ჩვენი ხელისუფლებიდან, მაგრამ გარკვეულწილად ამას ხელს უწყობდა რამოდენიმე ამ ძველ ხელისუფლებასთან, ესე ვთქვათ, ადამიანი ევროპარლამენტიდან, ვინც თანამშრომლობდა, ხო, იმ ხელისუფლებიდან, და დღესაც სააკაშვილის დოტაციაზე არიან იმ ევროპარლამენტში. მაგრამ არ მოხდა მორიგე ტყუილი, არც შესომაში შეყვანა, დაგვირდნენ, რომ ვიზა ლიბერალიზაცია მოხდებოდა იანვრის ბოლოს, თებერვლის დასაწყისში, ფაქტიურად შეასრულეს თავიანთი სიტყვა და ეს ძალიან კარგია. რისკის ფაქტორი, რომელზეც მე მინდა ვისაუბრო, ძალიან დიდია და ამაზე მე ვსაუბრობდი მანამდე, სანამ ჩვენ პარლამენტში შევიდოდით. ვიზა ლიბერალიზაცია დღეს ძალიან დიდ ილუზიებს ქმნის საზოგადოებაში. ძალიან ბევრი ადამიანი ფიქრობს, რომ უვიზო რეჟიმი მას მისცემს საშუალებას, რომ თავისი, ესე ვთქვათ, ფინანსური მდგომარეობა გაუმჯობესოს. რაც რა თქმა უნდა შეცდომა იმ თავიდანვე და შეიძლება დიდ კრახამდე მიიყვანოს ასეთი ადამიანი, იმიტომ რომ როგორც მე უკვე მსმენია, ძალიან ბევრი ადამიანი ფიქრობს, რომ აიღებს ვალს, წავა ევროპაში, იმუშავებს, გაისტუმრებს ვალებსაც, ფულსაც იშოვის და ჩამოვა უკვე, ესე ვთქვათ, ფინანსური გაუმჯობესებული ფინანსური მდგომარეობით საქართველოში. და სინამდვილეში ეს ასე უბრალოდ ფიზიკურად ვერ მოხდება, ეს ყველას კარგად უნდა გვესმოდეს. ევროპა ვიზა ლიბერალიზაციით არ გვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენმა ხალხმა იმუშაოს და სამუშაო ადგილები მოიძიოს ევროკავშირში. ვიზა ლიბერალიზაცია მხოლოდ და მხოლოდ გულისხმობს იმას, რომ ვიზის გარეშე შეუძლია ჩვენს მოქალაქეს ჩავიდეს ევროპაში, გარკვეული პერიოდი იყოს იქ და მერე დაბრუნდეს თავის ქვეყანაში. ამიტომ მე მინდა უბრალოდ გავაფრთხილო ჩვენი მოქალაქეები, რომ არ დაიდონ ზედმეტი ვალი იმ, ესე ვთქვათ, ილუზიური წარმოდგენით, რომ ჩავლენ ევროპაში, დაიწყებენ სამუშაოებას და იშოვიან ფულს და ასე შემდეგ. არა, უფრო მეტი ვალი დაედებათ და უფრო ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდებიან. ეს არის ის სარისკო ფაქტორი. კიდე ერთი რისკი, რომ ჩვენ შეიძლება ძალიან დიდი მიგრაციის წინაშე აღმოჩნდეთ. და არსებობს კანონზომიერება. არ შეიძლება, რომ გაცარიელდეს რაღაც ადგილი და ის ცარიელი რჩებოდეს. ბუნებრივია, რომ ნებისმიერი სიცარიელი რაღაცით ივსება საბოლოო ჯამში. აქედან გამომდინარე, თუ სერიოზული მიგრაცია დაიწყება ევროპისკენ, საქართველოში ის დარჩენილი და ის გაცარიელებული ადგილი უნდა შეივსოს. რითი უნდა შეივსოს, ანუ ვისით უნდა შეივსოს, ხო? ეს შეივსება ჩამოსული
ადამიანებით, ბუნებრივია რომ ისინი არ იქნებიან ქართველები, შეიძლება იყოს თქვა ჩინელი, თურქი, სხვა რომელიმე ქვეყნის წარმომადგენლები და ისინი შეავსებენ ამ ცარიელ ესე თქვა ნიშას, რაც ჩვენთვის ასეთი პატარა ქვეყნისთვის, როგორიც არის საქართველო, საბოლოო ჯამში შეიძლება დამღუპველიც კი იყოს, იმიტომ რომ ჩვენ პირიქით უნდა ფიქრობდეთ იმაზე, როგორ გავზარდოთ და ესე თქვა გავაძლიეროთ ჩვენიერი და აქ ამ პირობებით პირიქით დასუსტების წინაშე ვდგებით. ბატონ გიორგი, მე აუცილებლად კითხავთ მიწის უცხოელებზე გასწვისებასთან დაკავშირებით, კონსტიტუციური საკონსტიტუციო კომისია ამ ყველაფერთან დაკავშირებით ჯელობს, მაგრამ ჯერ მინდა დავასრულოთ ვიზა ლიბერალიზაციის პროცესი. შემდეგი ეტაპი რა შეიძლება იყოს, შემდეგი ნაბიჯი რაც უნდა გადადგას ქართულმა მხარემ ევროპასთან ურთიერთობის თვალსაზრისით, ამის შესახებ მიხეილ ჯანელიძემაც უკვე გააკეთა განცხადება, რომ უკვე საქართველო წავა სრულად ინტეგრაციის გზაზე. რამდენად შეუქცევადი შეიძლება აღმოჩნდეს ეს პროცესი? საქმე იმაშია, რომ მე რაც შეეხება ვიზა ლიბერალიზაციას, მე აქ ხედავ მხოლოდ და მხოლოდ ერთ ისეთ ძირითად ნიუანსს. ეს მოხდა მხოლოდ იმიტომ, რომ ევროპამ დაანახოს მსოფლიოს თქვათ, რომ საქართველო არავიწყდება, რომ ყოველთვის საქართველოს და ქართველებს გვერდში უდგას ევროპაც და დასავლეთიც, ეს ერთი. მეორე, ჯანელიძეს განცხადებიდან გამომდინარე, რომ მან გააკეთა განცხადება ჩვენი აფხაზი ძმების ესე ვთქვათ მიმართებაში, რომ მათ შეეძლებათ საქართველოს პასპორტის აღება და ასევე როგორც ქართველი ივლის ევროპაში, ასევე აფხაზიც, რა თქმა უნდა, თუმას ექნება ქართული პასპორტი, შეეძლებს ევროპაში სიარულს, თუმას ექნება ქართული პასპორტი. ანუ აქ მე ვხედავ ჩანაფიქრს, რომელიც პრინციპში შეურაცხყოფას აყენებს ჩვენ აფხაზ ძმებს და ეს შეურაცხყოფა ჩვენ შეიძლება ძვირადაც დაგვიჭდეს საბოლოო ჯამში, ეს ერთი. ანუ ფაქტობრივად რა გამოდის, რომ ჩვენ ყიდვა გვინდა მათი ესე ვთქვათ დამოკიდებულების ჩვენს მიმართ, ანუ ჩვენ ვყიდულობთ აფხაზს, რომელიც გაიყიდება ამ პასპორტის სანაცვლოდ და იმ ევროპაში სიარულის სანაცვლოდ და შეუერთდება საქართველოს, ან დაიწყებს რუსეთის წინააღმდეგ რაღაც ბრძოლას და ასე შემდეგ. ანუ ჯერ ერთი, გარდა იმისა, რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ ავაბუნტოთ აფხაზი ხალხი, გარდა ამისა ჩვენ ასევე ვცდილობთ ისინი ვიყიდოთ, რაც ასევე ცუდია, რა თქმა უნდა. აფხაზებთან მიმართებაში მე უფრო სხვა პოლიტიკას დავიჭერდი და ამ განცხადებას არ გავაკეთებდი, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს შეურაცხყოფას აყენებს ჩვენ აფხაზ ძმებს. მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს განცხადება გაკეთდა და მე როგორც აღვნიშნე, იქ შეიძლება ზვირად დაგვიჭდეს. რაც შეეხება ინტეგრაციას ევროპაში, ეს არ არის პროცესი, რომელიც დამოკიდებულია ან ესე ვთქვათ საგარეო საქმეთა მინისტრზე ან რომელიმე სხვა პოლიტიკოზე. ევროპაში ინტეგრაციის პროცესი სრულად დამოკიდებულია თვითონ ქვეყანაზე, რამდენად არის ქვეყანა მზად ამისთვის და რამდენად სურს ეს ხალხს. დღესდღეობით ჩვენი ქვეყანა ნამდვილად არ არის მზად იმისთვის, რომ მოხდეს ჩვენი ესე ვთქვათ ევროინტეგრაცია და არც ევროპა არ არის მზად, არც დღეს და დამეჯერეთ, რომ 10 წელიწადშიც კი არ იქნება მზად, რომ ეს პროცესი რამენაირად განახორციელოს. ის კი არა, მე ვფიქრობ, რასაც მე ახლა ვუყურებ, ხო? თვითონ ევროპა ისე დღეშია, რომ შეიძლება ხვალოს დღეს თვითონ ევროკავშირი დაიშალოს. ანუ მანდ უკვე ძალიან ბევრი უთანხმოებაა თვითონ საფრანგეთშიც, გერმანიაში, ანუ ძირითად ქვეყნებში, ვინც ამ ევროკავშირს მართავს. ანუ ეგ ბევრი უთანხმოება, მაგალითად ფრანგები აცხადებენ, რომ მათ არ სურთ ერთიანი ვალუტა, მათ სურთ ისევ ამოქმედდეს ფრანკი, იმიტომ რომ მათი ეკონომიკა ფაქტიურად კრახის წინაშე დგას, მხოლოდ იმიტომ რომ იძულებული არის საფრანგეთი, გერმანია, რომ არჩინოს ისეთი ქვეყნები, როგორც არის თქვა საბერძნეთი, ესპანეთი, ანუ იმ დოტაციაზე ვიმზის. აქედან გამომდინარე თვითონ ევროპაში არ არის მთლად, ესე ვთქვათ, კარგად საქმე. აქედან გამომდინარე, მოდით, ახალ ილუზიებს შევქმნით, ისევ ხალხს შესომაში შევიყვანთ,
ევროინტეგრაციის საკითხი, ეს არის შორეული პერსპექტივა იმ შემთხვევაში, თუ თვითონ ევროპა იმ მომენტისთვის არ დაიშალა. ბატონ გიორგი, ვიზა ლიბერალიზაციის პროცესის წარმატებული დასრულების შემდეგ გაჩნდა მოლოდინი, რომ შესაძლოა საქართველოსთან უვიზო რეჟიმის დაწესებასთან დაკავშირებით მსჯელობა გაიმართოს რუსეთის ფედერაციაშიც და ძალიან მალე ჩვენ ვიხილოთ შემოთავაზება ქართული მხარის მიმართ. მოგეხსენება, ჩვენ სამმხრივად უკვე გახსნილი გვაქვს უვიზო რეჟიმი, დაწესებული გვაქვს რუსეთის მოქალაქეებისათვის, შესაძლოა ანალოგიური ნაბიჯი გადადგას რუსეთმა. თქვენ რამდენად გაქვთ ეს მოლოდინი? Მე ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე სავარაუდოდ ეს ნაბიჯი არ იქნება გადადგმული, იმიტომ რომ მაშინ გამოვა, რომ რუსეთმა ეს გადაწყვეტილება მიიღო ულტიმატუმის სახით, ანუ ვინაიდან გაეხსნათ ქართველებს გზა ევროპაში, რუსეთმაც იძულებით გახსნა გზა რუსეთში, იმიტომ რომ რაღაც კონკურენცია გაუწიოს ევროპას. მე ვფიქრობ, რომ რუსეთი ახლა მისთვის არაპოპულარულ ნაბიჯს არ გადადგამს, მაგრამ თუ რა თქმა უნდა გაიხსნება გზა რუსეთში, მე ამას მხოლოდ მივესალმები, იმიტომ რომ ევროპისგან განსხვავებით ქართველს რუსეთში მუშაობა შეუძლია და სამუშაოს პოულობენ. მე ახლა ამ შემთხვევაში გამოვდივარ მხოლოდ და მხოლოდ იქიდან, რომ ქართველმა უნდა შეძლოს თავისი ფინანსური მდგომარეობა გაუმჯობესოს. ეს იქნება ევროპა, ეს იქნება რუსეთი თუ ჩინეთი, სულ ერთია. მთავარი, რომ ქართველმა შეძლოს, მოძებნოს ისეთი სამუშაო ადგილი, რითაც მას შეუძლია, რომ ირჩინოს თავის და თავისი ოჯახიც. ანუ აქედან გამომდივარ, თორე რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ ეს მოხდება რუსეთში, ძალიან კარგი იქნება, თუ რუსეთთანაც ჩვენ სავიზო რეჟიმსაც გავაუქმებთ. ანუ რუსეთი გავუქმებს ჩვენთან სავიზო რეჟიმს. ბატონ გიორგი, თქვენ წაღან აღნიშნეთ, რომ იმ შემთხვევაში, თუ საქართველოს მოქალაქეები მასიურად გადაწყვეტენ დატოვონ ქვეყანა, ისარგებლონ ვიზა ლიბერალიზაციის პროცესით და სამუშაოდ დარჩნენ ევროპულ ქვეყნებში, მიუხედავად იმისა, რომ ეს აკრძალულია იქცნენ იქ არალეგალებად, საქართველოში კიდევ მეტი ცარიელი სახლი შეიძლება ვიხილოთ ძალიან მალე და დაცლილ ოჯახები, თქვენ აღნიშნეთ, რომ ნებისმიერი სიცარიელე აუცილებლად შეივსება და გაქვთ ესეთი ვარაუდი, რომ შესაძლოა უცხოელებით კიდევ უფრო მეტად დაკომპლექტეს ესათვის რეგიონი, მუნიციპალიტეტი თუ ქალაქი. ამ ფონზე კიდევ უფრო მეტ აქტუალობას ალბათ შეიძლება მიწის უცხოელებზე გასხვისების შესახებ საქართველოს მთავრობის მიერ მიღებულ გაწყვეტილება, რომლის შესახებ პარლამენტშიც მსჯელობენ. საქართველოს პატრიოტთა ალიანსი და ფრაქცია საქართველოს პატრიოტები არიან ერთადერთი პოლიტიკური ძალა საკანონმდებლო ორგანოში, არის ერთადერთი პოლიტიკური ძალა საკანონმდებლო ორგანოში, რომელიც მკაცრად ითხოვს, რომ მიწის გასხვისება უცხოელებზე არ მოხდეს. კიდე უფრო კარგად რომ განუმარტოთ ჩვენს ტელემაყურებლებს, რატომ ფიქრობ საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, რომ მიწა უცხოელებზე არ უნდა იყიდებოდეს? მე ვფიქრობ, რომ არა მხოლოდ პატრიოტთა ალიანსი ფიქრობს, არამედ საღად მოაზროვნე საქართველოს ნებისმიერი მოქალაქე ასე ფიქრობს და აცხადებს კიდევაც ჩვენი საზოგადოების უამრავი წევრი აცხადებს, რომ უცხოელზე მიწა არ უნდა გასხვისდეს. რაც შეეხება პარლამენტს, პარლამენტში თქვენ კარგად გესმით, რომ ძალიან ბევრი განცხადება კეთდება პოპულისტური, ძალიან ბევრ განცხადებას აკეთებენ ჩვენი კოლეგები პარლამენტში მხოლოდ იმისთვის, რომ რაღაც ქულები დაიწერონ, ან უცხოელი, ესე ვთქვათ, ლობისტების წინაშე, მათი ლობისტების წინაშე, ან არ ვიცი ახლა ვის წინაშე, მაგრამ ქართველი კაცს და ქართველი ერის წინაშე ქულებს ნამდვილად ვერ დაიწერენ ამ განცხადებით. და ახლა გამოდიან ასევე, ახლა არ მინდა დავასახელო კონკრეტულად არც ფრაქციები და არც პოლიტიკური ძალები, სუსამნივარ ჩინით, მაგრამ გამოდიან დეპუტატები და აცხადებენ, რომ კონსტიტუციას ეწინააღმდეგება ამ, ესე ვთქვათ, ამ კანონის აკრძალვა. ანუ თუ ჩვენ აუკრძალავთ უცხოელს მიწის ყიდვას, ჩვენ ვეწინააღმდეგებით საქართველოს კონსტიტუციას. ანუ ესე იგი, მიწის გაყიდვა კონსტიტუციას არ ეწინააღმდეგება საქართველოს მიწის გაყიდვა, და ის რომ ეს შევაჩეროთ ეს პროცესი, ჩვენ რატომღაც ვეწინააღმდეგებით კონსტიტუციას. ესეც აბსურდია პრინციპში, მაგრამ ასეც რომ იყოს და კანონით შეიძლება ასეც არის, ჩვენ უნდა შევცვალოთ კონსტიტუცია. იმაზე კი არ უნდა ვიმსჯელოთ, თუ რა გზები მოუძებნოთ, რომ არ დავარღვიოთ კონსტიტუცია. არა, ჩვენ პირდაპირ კონსტიტუცია უნდა შევცვალოთ. და ეს, ანუ ჩვენი კოლეგები ამბობენ, რომ ეს წარმოშობს ახალ რაღაც კონფლიქტს საერთაშორისო საზოგადოებასთან. არ წარმოშობს კონფლიქტს, ეს ერთი. მეორე, თქვათ, არ გინდათ რომ კონსტიტუცია შევცვალოთ. შევიტანოთ ცვლილება კონსტიტუციაში. მაგალითად,
საქართველოს მოქალაქეს აქვს უფლება რომ იყიდოს მიწა. ჯერტი ეს ლიმიტირებული უნდა იყოს. არ შეიძლება თქვა, მე ხო შეიძლება საქართველოს მოქალაქესაც მილიარდები კონდეს, თქვა 1-20 მილიარდი და 20 მილიარდის მიწის ყიდვა მას არ უნდა შეეძლოს ეს ერთი. მეორედ, თქვა საქართველოს მოქალაქე გახდა უცხოელი. ეხლა ჩვენ უნდა კარგად გვესმოდეს, ეს უცხოელი საქართველოს მოქალაქე რო ხდება დღეს მაგალითად და იღებს მოქალაქეობას, იღებს იმისთვის რომ იყიდოს საქართველოს მიწა, თუ უბრალოდ მას მოსწონს საქართველო და ამიტომ უნდა რომ გახდეს საქართველოს მოქალაქე. აი ეს რომ გავმიჯნოთ ჩვენ ეს პროცესი, მაშინ უნდა მივიღოთ კანონში ცვლილებები, რომ საქართველოს მოქალაქეს თუ კი უცხოელი გახდა საქართველოს მოქალაქე, მას შეუძლია მიწის ყიდვა როგორც საქართველოს მოქალაქეს იმ შემთხვევაში თუ ის საქართველოს მოქალაქე გახდა არა გუშინ და გუშინ წინ, არამედ ვთქვათ 2000 წელს. ან 2000 ვთქვათ 5 წელს. რაღაცა ზღვარი უნდა დავაწესოთ, იმიტომ რომ ეხლა 2000 წელს თუ გახდა უცხოეთის მოქალაქე საქართველოს მოქალაქეც და აქამდე მიწა არ მოხდა. კი, მე არ ამგონია რომ მან იფიქრა ის, რომ იცი რა არის 15 წელიწადში მიწას რო ვიყიდი, გაიგე და ეხლა რაღაც კანონები შეიცვლება. მოდი დღეს მოქალაქე გავხდები საქართველოს, მე მიწა ვიყიდო. ბუნებრივია რომ ის გახდა მოქალაქე, იმიტომ რაღაც სიმპათია, სიყვარული შეიძლება ცოლის გიყავს აკაურ თქვა, თან გათხოვდა აკაურ და ასე შემდეგ. ხო, აქედან გამომდინარე რაღაცა ზღვარი უნდა არსებობდეს, რომ კი ბატონო, უცხოელი თუ არის საქართველოს მოქალაქეც, მაგრამ არის 2000 წლიდან, მაშინ მას შეუძლია იყიდოს თქვა მიწა, როგორც უკვე როგორც საქართველოს მოქალაქე, მაგრამ თუ გახდა გუშინ ან ერთი წლის წინ და მიიღო მოქალაქეობა, ბუნებრივია მას არ უნდა ქონდეს ამის უფლება და საშუალება. ანუ ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ, გამიგეთ რომ რაღაცა კანონი, რაღაც ჩარჩოები შემოვიღოთ, რომ რამენაირად დავიცვათ ჩვენი ქართული მიწა-წყალი. დიახ, ბატონ გიორგი, სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით საქართველოს მოქალაქეობის, ესე იგი, აღება ბევრად უფრო მარტივად შეუძლია უცხო ქვეყნის მოქალაქეს, ვიდრე ეს სხვა ქვეყნებში, მაგალითად საქართველოს მოქალაქეს ძალიან გაუჭირდება ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეობა, ან თუნდაც ნებისმიერი ევროპული ქვეყნის. ხომ არ ფიქრობთ, რომ ამიმართულებითაც უნდა გადადგას სახელმწიფო ნაბიჯები და ცოტა გაართულოს პროცესი, რომელიც მოქალაქეობის მიღების უფლებას აძლევს უცხოელს? რა საკვირველია გიორგი, ხო როდესაც მე ვსაუბრობ რომ უცხოელმა საქართველოს მოქალაქეობა მიიღო, მე არ ვსაუბრობ რომ ეს შტამპის დარტყმით უნდა ხდებოდეს. ბუნებრივია რომ საქართველოს მოქალაქეობა რომ მიიღოს, მან ან ძალიან დიდი ინვესტირება უნდა ჩადოს ქვეყანაში და ასახოს ძალიან ბევრი ხალხი საქართველოს, ქართველებს გულისხმობ და არა უცხოელებს, უცხოელების შემოყვანას. ეს ერთი. მეორე, უნდა იცოდეს საქართველოს ენა, აი მაგალითად ლატვიაში. ლატვიაში იბადება ხალხი, მე ერთ მარტივ მაგალითს მოვიყვანო. ლატვიაში იბადება ადამიანი, მთელი ცხოვრება ცხოვრობს, მაგრამ შეიძლება ლატვიის მოქალაქე არ იყოს. თუ ის არ ფლობს ლატვიურ ენას. თუ ის არაბარებს გამოცდას, სადაც ამტკიცებს, რომ სათანადო დონეზე ფლობს ლატვიურ ენასაც და ისტორიას, ლატვიის ისტორიასაც. ანუ თქვენ ხო წარმოგიდგენიათ, რომ ეხლა საქართველოში დაბადებულმა, გაზრდილმა საქართველოში ადამიანმა არ მიიღოს მოქალაქეობა, აქ შეიძლება ბუნტი ატყდეს, ხო, როგორ მე აქ დავიბადე, მაგრამ ლატვია ევროკავშირის ქვეყანაა, შენგენში შემავალი ქვეყანაა და არა დემოკრატიულს ამაში ვერავინ ვერაფერს ვერ ხედავს. მაინც და მაინც მარტო ქართველები ვსაუბრობთ ხოლმე, ჩვენ არა. მე ვამბობ ის იმ პოლიტიკურ ძალებს გულისხმობს, ვინ პოპულიზმით არის დაკავებული. მხოლოდ ის ძალები საუბრობენ იმაზე, რომ იცით რა არის საერთაშორისო საზოგადოებას დავეჯახებით, იმას დავეჯახებით, არადემოკრატიულად გამო. არა, ყველაფერი დემოკრატიის ფარგლებში ჯდება ეს. როგორ შეიძლება ეხლა საქართველოს მოქალაქე გახდეს ადამიანი, რომელსაც ქართული, ეხლა ჩვენ საქართველოს ტერიტორიაზე ცხოვრობს ძალიან ბევრი ადამიანი, რომელსაც ქართულად არ მეტყოლებს. მე მეზგეთქვია, არანაირ ენაზე არ მეტყოლებს გარდა იმ ეთნიკურ რა ქვია, ენას გულისხმობ, რომელსაც ის მიეკუთვნება. და არ შეიძლება, რატო უნდა მაგალითად აზერბაიჯანელი, რომელიც ცხოვრობს საქართველოს ტერიტორიაზე, არ უნდა ფლობდეს ქართულ ენას? როგორ ფიქრობთ ახლა, მე რო ჩავიდე მაგალითად და მე თქვენ 1000 ადამიანი რო ჩავიდეთ აზერბაიჯანში და კომპაქტური დასახლება გავაკეთოთ სადმე აზერბაიჯანულ ტერიტორიაზე და ქართველები ვართ, ჩვენ და ქართული სოფელია. გავაწელი, თქვათ, გავა 10 წელი. როგორ ფიქრობთ, სახელმწიფო არ მოგთხოვს, რომ ჩვენ აზერბაიჯანულ ენაზე ვისაუბროთ, თუ კი ჩვენ მოვინდომეთ მაგალითად მათთან კომუნიკაციას? კი, ბუნებრივია რომ მოგთხოვს, იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს შენ თვითონ მიხვდები, გაიგე, რომ სხვა ენაზე არ გესაუბრებიან, ამიტომ აქედან გამომდინარე იძულებული იქნები რომ ისწავლო მათი ენა. ჩვენთან ძალიან ლოიალური დამოკიდებულებაა და მე ვფიქრობ, რომ ეს ნამეტანი ლოიალობაა. არ შეიძლება ადამიანი, რომელიც იბადება და ცხოვრობს საქართველოს ტერიტორიაზე, უნდა ფლობდეს ქართულ ენას. ეს ერთი. მეორე, უცხოელი, როგორც ჩვენ ვთქვით, რომელიც შემოდის და იღებს
საქართველოს მოქალაქეობას. ბუნებრივია, რომ უნდა აბარებდეს რაღაც გამოცდებს, უნდა გადიოდეს რაღაც ეტაპებს და აქედან გამომდინარ, კიდევ ერთხელ ვამბობ, საქართველოსთვის საინტერესო პიროვნება უნდა იყოს. ანუ მისთვის კი არ უნდა იყოს მხოლოდ საქართველოს საინტერესო, როგორც მიწა, ვთქვათ, როგორც რაღაც ბიზნესი და არა, პირველ რიგში საქართველოსთვის უნდა იყოს საინტერესო ის პიროვნება, რომელსაც საქართველო აძლევს მოქალაქეობას. გასაგებია, ბატონ გიორგი, გაცემის ამ ნაწილში პირველი ზარია მივცეთ მაყურებელს საშუალება დასვა შეკითხვა, საკუთარი პოზიცია დააფიქსიროს. გამარჯობა. გამარჯობა, ბატონ გიორგი, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს თუმარს. მე ვიმუშავე 95 წელიწადი მიგრაციის ხაზით. ვარ მერა ბერგემლიზე მოქალაქეობის შესახებ მინდა რომ სიკეთით ოღონ არასდროს გააკეთეს ნაციონალებმა ჩემს მიერ მიცემული კონცეფცია და აბსოლუტურად დახმები თქვენ სტუმარს. გისმენთ, ოღონ დაუწიოთ იქნებ რადიო მიმღებს. კი ბატონო, მე სურვილი მაქვს რომ მოქალაქეობის შესახებ როდესაც იქნება შეხვედრა, იქნებ თქვენი მეშვეობით, ან ქალბატონი სალომე ზურაბიშვილის მეშვეობით დავსვდეთ და პროფესიულად და მხოლოდ გასაგებია, ანუ ბატონი, თავაზობთ საკუთარი გამოცდილების გაზიარება საქართველოს პატრიოტთა ალიანსისათვის. მიგრაციის საკითხებთან დაკავშირებით. კი ბატონო, დაგვიკავშირდეს ბატონი პარლამენტში, ანუ მითხრა სახელი დაგვარით, ან თქვენი მეშვეობით დაგვიკავშირდეს, ან მოვიდეს პარლამენტში და ფრაქციის სახელზე დაწეროს წერილი, რომ სიამოვნებით შევხვდები, მივიღებთ გავესაუბრებით და მის მოსაზრებას ასე ვთქვათ გავიცნობთ. ბატონ გიორგი, ნაციონალური მოძრაობა დღეს უკვე ორად არის გაყოფილი, როგორც პარტია, ასევე საკანონმდებლო ორგანოში სამად. ოთხად შესაძლებელია თუ ჩავთვლით გირს ვაშაძეს და იმ გუნდს, რომელმაც უფრო ადრე დატოვა პარტია. დღეს საკანონმდებლო ორგანოში მათ ორი ერთმანეთისგან დამოუკიდებელი ფრაქცია აქვთ, თუმცა ისინი თანხმდებიან ერთ საკითხზე, რომელიც გულისხმობს კონსტიტუციაში ევროინტეგრაციის ქვეყნის როგორც კურსის აუცილებლად ჩაწერას. რა პოზიცია აქვს ამ საკითხთან დაკავშირებით საქართველოს პატრიოტებს? მე ხომ მთლიან საქართველოს პატრიოტების სახელით ახლა ვერ ვისაუბრებ. თქვენი პოზიცია? ჩემ საკუთარ პოზიციას გაგაცნობ, მე ვფიქრობ, რომ ასეთი ჩანაწერი კონსტიტუციაში ნამდვილად არაფერს კარგს არ მოგვიტანს ამ ეტაპზე. ეს კიდევ ერთხელ გააღიზიანებს რუსეთს და ბუნებრივია, რომ ძალიან ბევრი წინააღმდეგობა შეგვხვდება ჩვენ რუსეთთან მიმართებაში სხვა პოზიციებზეც. აქედან გამომდინარე, ეს კიდევ ერთი პოპულისტური განცხადება ნაცმოძრაობის მხრიდან, რომელსაც, რა თქმა უნდა, ნუ მე პირადად ვერ გავიზიარებ ამ ეტაპზე. და თუ დადგება დრო და მომწიფდება თვითონ ეს ვთქვათ, თვითონ სიტუაცია, რომ ეს პროცესი დაუძრათ, რა თქმა უნდა, ჩვენც ალბათ მხარს დაუჭერთ, მაგრამ ამ ეტაპზე კიდევ ერთხელ ვამბობ, მე ვფიქრობ, რომ ეს ნაადრევია და გამაღზიანებელია რუსეთისთვის, რომელიც ძალიან ბევრ, ესე ვთქვათ, ცუდ საქმეს გაგვიკეთებს მერე საერთაშორისო. ბატონ გიორგი, იუსტიციის სამინისტრომ და ზოგადად საქართველოს ხელისუფლებამ სასამართლოების რეფორმის მესამე ტალღა დაიწყო. თქვენი აზრით, ცდილობს თუ არა ხელისუფლება შეინარჩუნოს გავლენები სასამართლოზე? თქვენ ამ თემასთან დაკავშირებით შეხვედრა ჰქონდათ საქართველოს პრეზიდენტთან, რამდენად ჩვენ გვაქვს ინფორმაცია რა თემაზე ისაუბრეთ გიორგი მარგველაშვილთან და ზოგადად რას ფიქრობთ, ხელისუფლებამ რა ნაბიჯი უნდა გადადგას იმისათვის, რომ სასამართლო კიდევ უფრო მეტად დამოუკიდებელი იყოს, როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების თვალში? ნუ პირველ რიგში შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ გავეცანით იმ კანონ პროექტის პაკეტს, რომელსაც გვთავაზობდა პრეზიდენტიც, რომელსაც გვთავაზობს ხელისუფლებაც, რაღაცას ვეთანხმებით, რაღაცას არ ვეთანხმებით, მაგრამ ერთ რამეში ვთანხმდებით, რომ ხელისუფლება ნამდვილად აპირებს, ეს ვთქვათ, სასამართლო ძალაუფლების ხელში ჩაგდებას, რა ძალიან ცუდია ისეთ ქვეყნისთვის, რომელსაც, ესე ვთქვათ, პრეტენზია აქვს დემოკრატიაზე. მათ სურთ, რომ პარლამენტმა, ფაქტურად პარლამენტმა დანიშნოს მოსამართლეები. ანუ სასამართლო მოსამართლეები შემოიტანენ რამოდენიმე კანდიდატს განსახილველად პარლამენტში, პარლამენტი მიიღებს გადაწყვეტილებას და ის მოსამართლეები დაინიშნებიან.
რა თქმა უნდა, პრეზიდენტის როლი ამ შემთხვევაში ძალიან დიდია და პრეზიდენტი ამ შემთხვევაში ესე ვთქვათ, თავის სიტყვას ამბობს, მაგრამ დღეს ჩვენ ყველას კარგად გვესმის, რომ პრეზიდენტს ნომინალური უფლებები აქვს. Ბევრი რამე არ შეუძლია, მაგალითად პრეზიდენტმა ახლა ვეტო დაადო და პირდაპირ თქვა, რომ ამ ვეტოს დადებით მე კი არ ვუპირისპირდები ხელისუფლებას, უბრალოდ პირიქით მინდა ვაჩვენო, რომ ეს დემოკრატიული ქვეყანაა, სადაც პრეზიდენტს აქვს უფლება დაადოს ვეტო, მერე იმჟელონ თქვა და რაღაც კონსენსუსამდე მივიდნენ და არა ისე, რომ პარლამენტმა დაძლიოს ვეტო, მხოლოდ იმიტომ, რომ უმრავლესობით არიან და ასე შემდეგ. ანუ დემოკრატიის ილუზია მაინც შევქმნათ ქვეყანაში, რაც რატომღაც ხელისუფლებას დღეს არ სურს. რომ ეს დემოკრატიის ილუზია მაინც იყოს, დემოკრატია თუ არ არის, ილუზია მაინც შევქმნათ. აქედან გამომდინარე, მე არ ვიცი ახლა რატო იქცევა ეს ხელისუფლება, ხელისუფლებას უნდა ესმოდეს, რომ დემოკრატიის ვიზუალი საერთაშორისო საზოგადოებისთვის უმთავრესია, დღესდღეობით უმთავრესია და აქედან გამომდინარე ყველაფერი უნდა გააკეთონ იმისთვის, რომ ეს დემოკრატია რამენაირად, ესე ვთქვათ, ამ დემოკრატიის ვიზუალიზაცია მაინც მოხდეს. ხომ არ ფიქრობ, რომ ხელისუფლების ასეთი თამამი ნაბიჯები საკონსტიტუციო უმრავლესობას უკავშირდება, მათ პრაქტიკულად ყველა გადაწყვეტილების დამოუკიდებლად მიღების შესაძლებლობა აქვთ, რომ კონსულტაცია არ გაეარო? გიორგი, ეს ისედაც ხადია, რომ ბუნებრივია, რომ არ ქონდეთ საკონსტიტუციო უმრავლესობა, ასეთ თამამ ნაბიჯს არ გადადგამდნენ. მე სხვა რამეზე მაქვს საუბარი, რატომ რომ ქონდეს თქვა და გააქვს კიდევაც საკონსტიტუციო უმრავლესობა? რა გინდა რომ ასეთ არა, ესე ვთქვა, არა პოპულარულ ნაბიჯს, იმიტომ რომ დასავლეთი ევროპა ეხლა რომელთანაც შემცდილობ, რომ რაღაცნაირად ურთიერთობა დაათბო, შენ ამ დასავლეთსაც და ევროპასაც გინდა რომ ვაჩვენო, რომ ერთპიროვნულად მართავ ქვეყანას, ანუ უმრავლესობაში ვარ, ამიტომ არ მაინტერესებს არც ოპოზიცია, არ მაინტერესებს არც პრეზიდენტი, მითუმეტეს პრეზიდენტის ინსტიტუტის გაუქმებას ვურთ, ხო, საერთოდ ფაქტიურად, იმიტომ რომ პრეზიდენტი, რომელსაც დანიშნავს პარლამენტი, ვერ იქნება ის პრეზიდენტი, რომელსაც ირჩევს ხალხი. ამაზეც ცალკე ჰქონდა ჩვენ საუბარი და მე მგონი ესეც საინტერესო თემაა, ხო, ხალხისთვის. არ შეიძლება ახლა პრეზიდენტს ირჩევდეს პარლამენტი. კი, არის ქვეყანა თქვა, სადაც პარლამენტი ნიშნავს პრეზიდენტს და არა ირჩევს, ნიშნავს პრეზიდენტს, მაგრამ ეს არ არის ნამდვილად საქართველო. საქართველოში უნდა არსებობდეს ძლიერი პრეზიდენტის ინსტიტუტი და პრეზიდენტს უნდა ირჩევდეს ხალხი, ანუ საყოველთაო არჩევნებში უნდა იღებდეს მონაწილეობას კანდიდატი, რომელიც საბოლოო ჯამში ხდება პრეზიდენტი. და ეს გამიჯნული ძალაუფლებები არ არის ცუდი, როდესაც ხელისუფლებაში მყოფი ხალხი სულაც არ ეთანხმება თქვა პრეზიდენტს და პრეზიდენტის გუნდის წევრი არ არის და პრეზიდენტი არ არის ამ ხელისუფლების გუნდის წევრი. არა, ეს ძალიან კარგია ქვეყნისთვის, იმიტომ რომ არსებობს ორი სხვადასხვა ძალა, რომელიც კონკურენციის პირობებში, მე მგონი, ქვეყანას უფრო პოზიტიურ და სხვა დონეზე აიყვანენ, მაგრამ როდესაც დაპირისპირება მიდის ამ ორ ინსტიტუტს შორის და ამ ორ ძალას შორის და ამ დროს პრეზიდენტს ნომინალური უფლებები აქვს, ბუნებრივია, რომ ყოველთვის ხელისუფლება და უმრავლესობა დაჩაგრავს პრეზიდენტს. და აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ დღეს რატომ ხდება ეს, მე არ მესმის, იმიტომ რომ ხელისუფლებისთვის მომგებიანია დღეს პრეზიდენტის ინსტიტუტის არსებობა. იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს რაც არ უნდა იყოს, ხელისუფლებაშიც არიან, უმრავლესობით არიან, საკონსტიტუციო უმრავლესობით არიან, აკეთებენ ყველაფერს, რაც მათ სურთ, მაგრამ შირმად ყოველთვის არსებობს პრეზიდენტი თავის ინსტიტუციით და უცხოეთისთვის, მაგალითად, როდესაც ის ვეტოს დებს, უცხოეთი ამას ხედავს როგორც დემოკრატიას და დემოკრატიული ნაბიჯის გადადგმას. აქედან გამომდინარე, ყველას გონია, რომ საქართველო მართლა დემოკრატიული ქვეყანაა. ამ ინსტიტუტის გაუქმება უკვე იმას ნიშნავს, რომ ავტორიტარულ რეჟიმთან გვაქვს საქმე და რაში უნდა აწყდეს ხელისუფლებას ნამდვილად? თქვენ ამის ნიშნებს ხედავთ, ბატონ გიორგი? Ну, საბოლოო ჯამში იქამდე მივდივართ, ხო? როდესაც უქმდება ინსტიტუტი, რომელიც პრინციპში ხელს არაფერში არ უნდა უშლიდეს, ანუ მე ვამბობ, რომ უნდა გაუქმება, ხო, პრეზიდენტის ინსტიტუტი. მე უკვე ხედავ, რომ ალბათ ამ ძალაუფლების ჩაგდება უნდა მთლიანად, ერთპიროვნული მართლობა ფაქტიურად შორს კი აღარ არის, უკვე თუ კი ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ არც ერთი სხვა ინსტიტუცია აღარ იარსებებს გარდა უმრავლესობის და ამ მთავრობის, ხო? ანუ ჩვენ ამ საშიშროების წინაშე ვდგავართ და ეს საშიშროება უფრო მეტად მაშინ, ეს საფრთხე უფრო მეტად გვაშინებს მაშინ, როდესაც ხელისუფლება არაპოპულარულ ნაბიჯებს დგამს და ამ ნაბიჯების გადადგმის არ ეშინიათ. ეს არის ყველაზე რთული პერიოდი ქვეყანაში.
ერთი პერიოდი თქვენ გავსურთ რომ მიშაც კი ერიდებოდა რაღაც არაპოპულარული ნაბიჯების გადადგმას, მაგრამ მე საბოლოო ჯამში 2007 წლიდან დგამდა და დგამდა ამ ნაბიჯებს, ხო? და რა დღეშიც ვიყავით, ყველას კარგად გვახსოვს. ეს არის ყველაზე რთული პერიოდი ქვეყნის ცხოვრებაში, როდესაც ხელისუფლება თვლის, რომ დაუსჯელია, ეს დაუსჯელობის სინდრომი უკვე მათ იმდენად აქვთ ათვისებული კარგად, რომ თვლიან, რომ ვერავინ ვერ მოერევა და 30 წელი და 50 წელი იქნებიან ხელისუფლებაში, რომ ისეთ ნაბიჯებს დგამენ, სადაც ხალხს უჭირს, თქვა, სადაც ნადგურდება ერი, სადაც ქვეყანა უფსკულისკენ მიისწრაფის, მაგრამ ხელისუფლებას ეს არანაღულებს და არადარდებს. აი ეს არის ყველაზე რთული პერიოდი. ბატონ გიორგი, რომ არა მაჟორიტარული სისტემა, რომელსაც ოპოზიცია აპროტესტებდა, მათ შორის ქართული ოცნებაც, თუ გავიხსენებთ 2012 წელს, სანამ ის ხელისუფლებაში მოვიდა და ნაციონალურ მოძრაობას, ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რის გამოც უპირისპირდებოდა, ეს იყო მაშინ მაჟორიტარული სისტემა. რომ არა მაჟორიტარული სისტემით არჩევნები ქართული ოცნებას საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვებას საკანონმდებლო ორგანოში ვერ შეძლებდა. არის თუ არა მაჟორიტარული სისტემის გაუქმება ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა, რომელსაც ხელისუფლებას საქართველოს პატრიოტთა ალიანსი უყენებს. და მიმართულებით თქვენი გადადგმული ნაბიჯები აისახა თუ არა პროცესის, ვთქვათ, წარმატებით დასრულებისაკენ. დიახ, ჩვენი ერთ-ერთი მოთხოვნა არის მაჟორიტარული სისტემის გაუქმება. მე არ ვიტყვი, რომ ეს კარგია. ანუ მაჟორიტარული სისტემის გაუქმება არ იქნებოდა კარგი სულ სხვა რეალობაში რომ ცხოვრობდეთ ჩვენ. აი მაგალითად ამერიკაში, ხო, ამერიკაში ხო პროპორციული არ არსებობს, არსებობს მარტო მაჟორიტარული, ხო, ფაქტიურად, მაგრამ ეს კარგია. საქართველოშიც კარგი იქნებოდა, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ სულ სხვა რეალობაში რომ გვეცხოვრა ჩვენ. მაგრამ დღეისთვის ჩვენ ისეთ რეალობაში ცხოვრობთ, რომ მაჟორიტარული სისტემა ყოველთვის ხელს უწყობს მხოლოდ და მხოლოდ სახელისუფლებო პარტიას და ხელისუფლებას იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი მანდატი მოიპოვონ პარლამენტში. ეს არის ძალიან ცუდი, აქედან გამომდინარე ჩვენ მოვითხოვეთ, არა მხოლოდ ჩვენ ვითხოვდით, მერე მოხდა რაღაც დღევანდელი პარლამენტგარეთ დარჩენილ ოპოზიციის რაღაც კონსოლიდაცია, იმათ მათ შეაგროვეს 200,000 ხელმოწერა, ეს კანონპროექტი ერთი პირველი მოსმენით გავიდა პარლამენტში, ეს იყო 2016 წლის მაისი. კენსაყრელ ნუსხაშიც კი იყო შეტანილი, მაგრამ რატომღაც არც 2016 წელს, არც 2017 წელს კენჭისყრის საკითხი არ დადგა. ჩვენ შევხვდით ოპოზიციას, ოპოზიციურ პარტიებს შევქონდა შეხვედრა პარლამენტში, ალბათ გასულ თქვენ. ჩვენ ვისაუბრეთ, რომ რა თქმა უნდა ამ პროექტის წამოწევას ასევე დავიწყებთ, ახლა პირველივე სესიაზე თუ არა, თქვათ მეორე სესიაზე დავაყენებთ ამ საკითხს და რა თქმა უნდა რეგლამენტით გათვალისწინებული კენჭისყრა უნდა მოხდეს, იმიტომ რომ პირველი მოსმენით რომ არ ყოფილიყო ეს პროექტი გასული და კენჭისყრელ ნუსხაში რომ არ ყოფილიყო, მაშინ როდესაც რეგლამენტის გათვალისწინებთ, როდესაც ახალი პარლამენტი უკვე იწყებს მუშაობას, მას შეუძლია ის ძველი კანონპროექტები გადადოს გვერდზე და მხოლოდ ახლებზე იმუშაოს, მაგრამ რეგლამენტით გათვალისწინებულია ის, რომ თუ კენჭისყრელ ნუსხაში იდო კანონპროექტი, რომ მაშინ ახალმა პარლამენტმა უნდა განიხილოს ის და კენჭი უნდა უყაროს. ამიტომ ჩვენ ვაპირებთ ისევ ამ კანონპროექტის წამოწევას და რა თქმა უნდა კენჭისყრაზე დაყენებას. ბატონ გიორგი, მორი გიზარია, მოუსმინოთ ტელემაყურებელს. გამარჯობა. გამარჯობა. ისაუბრეთ. გესმით, ჩემი ხმა საღამოშვიდობის. საღამოშვიდობის. იქით ძალიან კარგად ხედავთ რა სახის ქვეყანას დავყურებ თავზე. მე მეჩვენება, რომ ქვეყანაში ძალიან დიდია სკეპტიციზმი. უნდობლური დამოკიდებულება არა მარტო ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით, არამედ მთავრობიდან წამოსული ყველა კარგი თუ ცუდი კანონის შესაბამისობაში. ჯერ თუ გნებავთ იმიტომ, რომ ქვეყანაში სადაც ამდენი ჯამი მოსაწესრიგებელია დავესესხები ერთ ამონარიც ცნობილი კლასიკოს ინტერლიდან, რომ ფეხესალაგი ვერ აგვიშენებია ხეირიანად, კმენარი ვერ მოგვიშორებიაო, 1000 ჭირისათვისა და სახარდისათვის თავი ვერ მოგვირიდებია და ამ დროს ვეჭიდებით
Ევროპას, ვიზა ლიბერალიზაციას. უთითრაში ასახმე, ქართველებს გვაქვს უსაფუძვლო ამპატავნობა და ეს ამპატავნობა ებრძვის დღეს სიმართლეს. Itit amgvari verxetsnoba rom verxeitsno is dakvirdeba da ra ari tupuneba ეს ეჩხში წერს. და სტეპიჩიზმი ნამდვილად არსებობს. გასაგებია, ძალიან დიდი მაგალითი. მე მინდა ბატონ გიორგი თქვენ დაგისვათ შეკითხვა და ახლობებით პასოს ტელმაყურებლისა გავაგზავნებ. თქვენი აზრით, რა იწვევს საზოგადოებაში სკეპტიკურ დამოკიდებულებას მთავრობის ინიციატივებთან დაკავშირებით? ვერ მიდის მთავრობის მიერ მიღებული გაწყვეტილებები სწორად საზოგადოებამდე თუ ხელისუფლებას წორნაბიჯებს არტყავს? ჩვენ უკვე ამ თემაზე ფაქტობრივად ვისაუბრეთ, მაგრამ უკვე ერთხელ ხო შევეხები. არაპოპულარული ნაბიჯის გადადგმა ბუნებრივია, რომ საზოგადოების მხრიდან ყოველთვის აღქმულია ძალიან ცუდად. და ისმის კითხვა, რატო დგამ ამ არაპოპულარულ ნაბიჯს, მით უმეტეს მაშინ, როცა ამის ახსნა, ესე ვთქვა, დანართით ახსნას არ აძლევს საზოგადოებას. აი მაგალითად ელემენტარულად, ხო? ავიღოთ აქციზზე ფასების გაზვირებას, ხო? ანუ როდესაც ისედაც კრიზისში ვართ ჩვენ, როდესაც უამრავი ადამიანი თავს იკლავს, იმიტომ რომ რაღაც ვალებს ვერ იხდის, იპოთეკარები არიან და ასე შემდეგ. ამ დროს ვაძვირებთ აქციის. ნავთობზე, იქ სიგარეტეზე ყველაზე ნაკლებად მაინტერესებს, ვთქვათ, ნავთობზე. ნავთობზე გაძვირდა აქციის, ბუნებრივია, რომ ფასი იმატებს თვითონ ამ პროდუქტზე და ფასი იმატებს პარალელურად ყველა პროდუქტზე, რომელიც ნავთობთან პირდაპირ კავშირშია. ისმის კითხვა, რატომ ემატება, უბრალოდ რატომ წევს ფას აქციზზე ხელისუფლება? ხელისუფლება ამით გეუბნება, რომ ჩვენ ახლა რაღაცნაირად ბიუჯეტი უნდა შევავსოთ, მაგრამ სინამდვილეში ბიუჯეტის შევსება პირდაპირ შეეძლო ხელისუფლებას, ეთქვა, რომ თვითოული ადამიანი წელიწადში უბრალოდ გადაიხდის ბიუჯეტის სასარგებლოდ, თქვა, 100 ლარს სიტყვაზე ვამბობ. და ამითაც ხო შეეძლოთ, რომ შეეცვლოთ ბიუჯეტი. ანალოგიური გამოდის. რა მნიშვნელობა აქვს მე წელიწადში უბრალოდ პირდაპირ დირექტივით გადავიხდი 100 ლარს ბიუჯეტის სასარგებლოდ, ანუ ეს პოლიტიკური რეკეტია, თუ შენ გააძვირებ პროდუქტს ყველაფერზე და ისე მოხდება ამ 100 ლარის გამოძალვა. ხო არანაირი მნიშვნელობა აქვს თუ ჩემი ჯიბიდან ეს 100 ლარი გადის? ხო და აი ამ არაპოპულარულ ნაბიჯებს რო დგამს ხელისუფლება, ბუნებრივია, რომ ყოველ დღე ადამიანი ამ ესე ვთქვათ შეურაცხყოფელ ურთიერთობას რომ აწყდება, ის თulis რო არა, ეს ხელისუფლება ჩემზე არ ზრუნავს. ხელისუფლება ზრუნავს მხოლოდ და მხოლოდ თავის თავზე. იმიტომ რომ ამ აქციზის გაძვირებით, ამ ესე ვთქვათ არაპოპულარული ნაბიჯების გადადგმით მხოლოდ და მხოლოდ ივსებს თავის ჯიბეს ხელისუფლება და არა ხალხი. ბიუჯეტი არ ივსება. ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ იმაზე, რომ პენსია მაგალითად გაიზრდება 15 ან 20 ლარით. 15 და 20 ლარით პენსია თუ გაიზარდა, ისა თუ გაიზრდება, პარალელურად გაიზრდება ფასი პროდუქტზე. და მე გეტყვი, თუ 150 ლარი ქონდა პენსია პენსიონერს და ყიდულობდა რაღაც ელემენტარ სოციალურ ქალათას, თუ ყიდულობდა რაღაც მინიმუმს, როდესაც გაიზრდება პენსია 150 ლარამდე, ის იმ მინიმუმსაც ვეღარ ყიდულობს, იმიტომ რომ პროდუქტზე გაცილებით უფრო მეტად იზრდება ფასი, ვიდრე პროცენტულად ეზრდება პენსიონერს პენსია. აქედან გამომდინარე, ეს მხოლოდ და მხოლოდ ვიზუალური, ესე ვთქვათ, რაღაც ილუზია, რომელსაც ჩვენ, ну, ზოგიერთი დადებითად ხვდება და ტარს უკრავს, რომ აი რა კარგია, 20 ლარით პენსია მოგვემატა, მაგრამ ის რომ გაზვირდა გაზი, ის რომ გაზვირდა დენი, ის რომ გაზვირდა პროდუქტი, ეს ყველაფერი ავიწყდება ხალხს, მაგრამ როდესაც ამ რეალობას პირისპირ უპირისპირდება, ვთქვათ, მოქალაქე, მერე ხვდება, რომ ეს გაზრდილი პენსია პირიქით სინამდვილეში დაკლებულია. აი, როდესაც გაზრდილი პენსიას აიღებს და უფრო ნაკლებ პროდუქტის შეძენა შეიძლება. მაგას ვამბობ, რომ ეს პენსია სინამდვილეში დაკლებულია და არა გაზრდილია. და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, უკმუნდობლობასაც უცხადებს ამ ხელისუფლებას და მე საერთოდ ეჭვი მაქვს, რომ ნახევარწელიწადში ან დაახლოებით სადღაც 8 თვეში ჩვენ სერიოზულ სოციალურ კრიზისამდე მივალთ. კრიზისამდე მივალთ და აქციებსაც მივიღებთ, ანუ გამოსვლები იქნება საქართველოში, მე ესე ვფიქრობ, იმიტომ რომ ესენი ლარს ვერ დაიჭერენ. ეს იქნება საქართველოს პატრიოტთა ალიანსის მიერ ორგანიზებული თუ ხალხი გამოვარ ის შედეგად? არა, მე არ ვსაუბრობ იმაზე, რომ ამას ჩვენ გავაკეთებთ. მე ერთადერთი რას არ გამოურიცხავ, რომ აქციებს, რომელსაც წამოიწყებს ასე ვთქვათ ხალხი, რომ პატრიოტთა ალიანსის გინდა პარტიის წევრი და გინდა პარლამენტის წევრებიც კი, რომ ჩვენ არ შეუერთდებით. მე ამას არ გამორიცხავ, რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველთვის ხალხის გვერდზე ვიქნებით. ეს უდავოა და ამაზე არ ვსაუბრობ. უბრალოდ მე ვამბობ, რომ
ხელისუფლებას უბრალოდ ვეუბნები და ვერ ხვდები მათ ლოგიკას, რომ აქამდე შეიძლება არ მიხვიდე, თუ ყველაფერი იქნება სწორად გათვლილი. თუ შენ არ იფიქრე მხოლოდ იმაზე, რომ საკუთარი ჯიბე გაივსო, მაგალითად, მაშინ კიდევ ხოლმე ამბობ რა, რომ ვიცით, რომ ხელისუფლება არაპოპულარულ ნაბიჯებს დგამს, მაგრამ ამ არაპოპულარულ ნაბიჯთან თუ სწორი ახსნა იქნება, შეიძლება საზოგადოებაში იმდენად შეურაცხყოფილი თავი აღარ იგრძნოს. მაგრამ როდესაც შენ ეუბნები, რომ უნდა გაიზარდოს აქციზე ფასი და სულაც არ მაინტერესებს, აგიხსნი მე ამას, გაიგებს სწორად თუ არ გაიგებ, მე გეუბნები, რომ ეს უნდა გაკეთდეს და მორჩა, ხალხი შეურაცხყოფილად გრძნობს თავს და ეს დამოკიდებულება ხელისუფლების მიმართ, მე ვფიქრობ, რომ კარგამდე არ მიიყვანს ამ ხელისუფლებას. კიდევ ერთი საკითხი, რის გამოც საზოგადოება აქტიურ კრიტიკას ეწევა ხელისუფლების მისამართით, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციები, პოლიტიკური პარტიები, ეს მოსმენების შესახებ კანონია, ნაციონალური მოძრაობიდან მოყოლებული, დღემდე საკითხი სამწუხაროდ კვლავ აქტუალური რჩება და შიგადაშიგით ჩემს ხოლმე თავს, როდესაც პარლამენტში ამ საკითხთან დაკავშირებით მსჯელობა მიმდინარეობს. რა ინფორმაციას ფლობთ, რა ბოლო მონაცემები გაქვთ, ვის ხელში უნდა იყოს მოსმენების გასაღები? არა, მსჯელობა ამ თემაზე ჯერ არ დამთავრებულა, რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, არის შექმნილი ესე ვთქვათ კომისია, რომელიც პირდაპირ მუშაობს იურიდიულ კომიტეტთან, რომელსაც ხელმძღვანელობს ხალბატონ ეკბესელია. ისინი იკრიბებიან, ჩვენი წარმომადგენელიც არის იმ კომისიაშიც, ანუ ისინი მსჯელობენ, მუშაობენ ამ საკითხზე, ჯერ არაფერი არ არის ცნობილი. მე რომ მკითხოთ, რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს რაღაც ჯგუფი, არა ორკაციანი და არა სამკაციანი, ამ ჯგუფში უნდა შემოდიოდეს როგორც არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელიც, მაგრამ ის აი როგორი სიტუაცია, ისეთი ადამიანი უნდა იყოს, ვისაც ენდობა ხელისუფლებაც და საზოგადოებაც, ხო? ეხლა არასამთავრობო სექტორში თუ მოიძებნა ასეთი ადამიანი, კი ბატონო, უნდა იყოს ამ იმაში, იმიტომ რომ ან ხელი უნდა მოაწეროს არ გახმაურებაზე, ან ხელი მოაწეროს არ გაცემამ, საიდუმლოს არ გაცემაზე და ასე შემდეგ. იუსტიციის სამინისტრო უნდა იყოს ჩართული, პროკურატურა უნდა იყოს ჩართული, ანუ ყველა ეს ინსტანცია, ვინც მეტნაკლებად შეხებაშია, თქვათ, მოსმენებთან, ხო? და აქედან გამომდინარე უკვე რაღაც კონტროლის დაწესება იქნება. უბრალოდ ეს ადამიანები მოგცემენ კონტროლის საშუალებას. მაგრამ თუ საუბარი მიდის ორ ადამიანზე ან სამ ან ხუთ ადამიანზე, მან ცოტა მე მეეჭვება, ძალიან სკეპტიკურად ვარ დამოკიდებული ასეთ ჯგუფის, ვიქნები დამოკიდებული ასეთ ჯგუფის მიმართ, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ სამკაციანი და ხუთკაციანი ჯგუფი ვერ უზრუნველყოფს სრულ კონტროლს და ვერც გააკონტროლებს არამხოლოდ მოსმენის პროცესს, არამედ ვერ გააკონტროლებს, ესე ვთქვათ, მისი არ გასაჯაროების. კი ბატონო, ანუ მისი გასაჯაროების უფლებას, ანუ მიცემის, არ მიცემის უფლებასაც. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ცოტა უფრო რთულად გვაქვს საქმე, ვიდრე როგორც საუბრობენ ხოლმე, ვის ხელში უნდა იყოს გასაღები. Ну, ჯერ ერთი გასაღები ეს პირობითად არის ნათქვამი, არანაირი გასაღები არ არსებობს, უფლებებზეა საუბარი, ხო? მაგრამ ეს უფლება არ უნდა კონდეს ორ ადამიანს და სამ ადამიანს. ეგ ჩემი მოსაზრება. ამაზე ჩვენს მუშაობთ ძალკე პარალელურად ფრაქციის, ჩემი ფრაქციის იურისტიც მუშაობს და კიდე რამოდენიმე ადამიანი და ჩვენი ვერსიაც გვექნება საბოლოოდ ჩვენს ვიტყვით. რომ ჩვენ ვხედავთ ამ გამოსავალს მთლად ბოლომდე არა, მაგრამ აი უფრო ოპტიმალური იქნება თუ მაგალითად ეს ვერსია იმუშავებს. კარგი, ჩვენ ჟურნალისტები და ალბათ საზოგადოება დაელოდება საქართველოს პატრიოტთა ალიანსის მიერ შეთავაზებულ ალტერნატიულ, ესე იგი, ვერსიას ამ პრობლემის მოგვარებს. ბატონ გიორგი, კიდევ ერთი საკითხი. მიუხედავად იმისა, რომ საკანონმდებლო ორგანო სულ ცოტა ხნის წინ შეიკრიბა, ნოემბრიდან ფუნქციონირებს ახალი მოწვევის პარლამენტი, რომელიც 4 წელს განმავლობაში წესით იქნება ხელისუფლებაში. მიუხედავად ამ ყველაფრისა, საქართველოს პატრიოტთა ალიანსმა, ფრაქციამ, საქართველოს პატრიოტებმა უკვე რამდენიმე შეხვედრის გამართვა შეძლეს დაზარალებულ მოსახლეობასთან, იყვნენ მაგალითად სხვადასხვა საფინანსო კომპანიების მიერ დაზარალებულ მოსახლეობას შეხვდა კანტონი ირმაინაშვილი, თქვენ პირადად შეხვდით ახალგაზრდებს, რომლებიც ეროვნული სამოსახლოში, მათაც შეხვდით, დიახ, ასევე შეხვედრა გამართა სხვადასხვა ადამიანებთან, რომლებსაც პრობლემები აქვთ. როგორ აპირებს საქართველოს პატრიოტები 4 წელს განმავლობაში საკანონმდებლო ორგანოში მუშაობას? თქვენ გააგრძელებთ თუ არა აქტიურად შეხვედრას იმ ადამიანებთან, ვისაც პარლამენტის მხარდაჭერა და ჭირდება? გასაკვირველია, გიორგი, ჩვენ იმისთვის ვარ პარლამენტში, რომ ხვდებოდეთ ხალხს, ხალხის ესე ვთქვათ პრობლემები მივიტანოთ გულთან ახლოს და
რამდენადაც შეგვიძლია ის პრობლემები გადაუწყვიტოთ. Უამრავი წერილი შემოდის ფრაქციაშიც, უამრავი წერილი შედის ვიცე სპიკერის აპარატშიც, მაგრამ ახლა პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ არის იმ წერილებს შორის ისეთი მოთხოვნები, რომელიც, ნუ, სწდება თქვენი შესაძლებლობების პარალელს. არა მხოლოდ, უბრალოდ ეს არის ისეთი გაჭირვებული ადამიანის თხოვნა, რომელსაც, ნუ, და არა ერთი ადამიანის, რომელსაც ფიზიკურად ვერ დააკმაყოფილებ, ხო, როდესაც ადამიანი თქვა თხოვს, რომ აი სჭირდება 8000 ლარი, სჭირდება თქვა 15000 ლარი, იმიტომ რომ რაღაც პირადული ვალი აქვს თქვა და უნდა გაიისტუმოს და ანუ არის საკითხები, რომელსაც უბრალოდ ვერანაირად რაზდაც ვერანაირ რეაგირებას ვერ მოახდენ, მაგრამ არის საკითხები, სადაც ადამიანს სჭირდება თქვა სამედიცინო დახმარება და უკვე თქვა ამ კონკრეტულად ამ საკითხში ჩვენ შეგვიძლია რომ ვთხოვოთ ესე თქვა რომელიმე ან სამანტყოფოს მივწეროთ წერილი რომ რამენაირად ხელი შეუწყონ ან შეღავათიან ფასებში ან რაღაც მერე შეგვიძლია მერიას მივწეროთ ან უამრავი საკითხია რაშიც ჩვენ შეგვიძლია ჩართო მაგრამ არის საკითხები რასაც ჩვენ რომელსაც ჩვენ ვერ ჩავერთვებით იყო მოთხოვნა შემიძლია გითხრათ რომ სადაც ადამიანი გთხოვდა რომ ბანკთან შუამდგომლობა გაგვეწია, მაგრამ ნუ ახლა ბანკთან ფრაქცია შუამდგომლობას ვერ გაუწევს, ეს სწორად უნდა ესმოდეს ყველას, ხო? ის კი არა საკუთარ თავს ვერ გაუწევ შუამდგომლობას ბანკთან, როგორც რიგითი მოქალაქე ისე მივდივარ და ისე ვიღებ წესს. ბატონ გიორგი, გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ ძალიან სერიოზულ პრობლემებს შევეხებით სტუდიის სტუმრებთან ერთად და მოკლედ მინდა ამ ყველაფრის შესახებ თქვენს კითხოთ აზრი. მთავრობამ პრემიერ-მინისტრის ბრძანების შემდეგ რეორგანიზაცია, რესტრუქტურიზაცია და ოპტიმიზაცია დაიწყო სამინისტროებში, სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში, მაგალითად თავდაცვის სამინისტრო მერდროულად 2250 ადამიანი დაითხოვა გაუშვა სახლში, 100 ადამიანი გაისტუმრა სახლში განათლების ამის, რომ ეს მოკლედ ჩამონათვალია იმ რესტრუქტურიზაციის და რეორგანიზაციის შედეგისა. თქვენ რას ფიქრობთ ამ ყველაფერთან დაკავშირებით? რამდენად სამართლიანად დგამს ხელისუფლება ნაბიჯს ადამიანების გათავისუფლებასთან დაკავშირებით? პოლიტიკურ ელფერს ხო არ ხედავ თქვენ, ვინაიდან ზუგდიდში იყო ასეთი ფაქტი, როდესაც საქართველოს პატრიოტთა ალიანსის მხარდაჭერები გათავისუფლეს გამგებლობიდან, დაკავებული თანამდებობიდან? კი ბატონო, მოგახსენებ. ამ თემაზე მე არაერთხელ მისაუბრია თქვენი ეთერით. როდესაც ვამბობდი რომ არ მესმის რატომ ოპტიმიზაციის ფორმატში ხელისუფლება არ იშორებს ისეთ თანამშრომლებს, ვინც თავის დროზე პირდაპირ ყიროდა, ხო, რომ მიშა მაგარია ვანო მერაბიშვილს ესე ვთქვათ უწევდა ხელებს რამეს მუხლებზე დგებოდნენ და იჩოქებოდნენ. მე ყოველთვის ვამბობდი რომ არ მესმის რატომ ვერ იშორებს ხელისუფლება ამ ადამიანებს და რატომ მოიშორა ხელისუფლებამ ის ადამიანები, ვინც ესე ვთქვათ, ვინც მათ დაუდგა გვერდში მაშინ, როდესაც ჯერ კიდე სააკაშვილი იყო ხელისუფლებაში. და მე არაერთი მაგალითი მოვიყვანე, როდესაც პოლიცია შინაგან საქმეთა სამინისტროს შევეხები, როდესაც პოლიციელები ბიძინა ივანიშვილს მართლა გულით ედგნენ გვერდში და მე როდესაც მოვიდა ოცნება ხელისუფლებაში, ის პოლიციელები გაანთავისუფლეს და ის თანამშრომლები, ვინც ამ პოლიციელებს ეუბნებოდა, რომ კომპრომატი უნდა მოიტანოთ ოცნებაზე, ვინც ამას აძალებდა და დირექტივას აძლევდა, ის თანამშრომლები რატომღაც დააწინაურეს და რატომღაც ისევ მისცეს საშუალება, რომ თავიანთი ხალხი დაენიშნოთ განყოფილებებში თუ რაღაც სამინისტროებში. ეხლა ისმის კითხვა, რატო უნდა მოხდეს ესე? რატო უნდა ხდებოდეს? იმიტომ რომ მან ჩვენ გვახსოვს, ხო, რომ იგივე ჭიკაიძე ავიღოთ, რომელმაც დაარბია ქალბატონი თეა წულუკიანის ოფისი ნაძალადევის რაიონში. ჭიკაიძე დაინიშნა მერე მინისტრად, იმიტომ რომ ვიღაცის ნათლული იყო, იმიტომ რომ ვიღაცის ახლობელია, იქ მან დანიშნა ის ხალხი, ვინც მასთან ერთად მუშაობდა და არბებდა უცნებას, დანიშნა წამყვან ადგილებზე. იმ ადამიანმა ეს ჯაჭვური რეაქცია. და როდესაც ახლა განყოფილების უფროსი, რომელიც ავალებდა თანამშრომლებს, რომ უცნებაზე კომპრომატი მომიტანეთო, განყოფილების უფროსად ინიშნება და იმ განყოფილებაში მუშაობს ხალხი, რომელსაც ახსოვს ის დაძალება, ასე ვთქვათ. ბუნებრივია, რომ ამ განყოფილების უფროს ურჩევნია, რომ ეს ხალხი მოიშოროს. არა, აქ მნიშვნელობა მიზეზი რა იქნება, ხო? უბრალოდ მოიშოროს, ან დასკვნით გაუშვას, ან პირად განცხადების საფუძველზე მოიშოროს. დისკომფორტი არ ხო? ხო, იმიტომ რომ მას მუდმივი დისკომფორტი აქვს, მე იქ როდესაც ერთად ზიან და მოიყვანოს ისევ ის ხალხი, ვინც მასთან ერთად ამ დავალებას ასრულებდა. გასაგები. სამართლიანობის პრინციპს თუ ჩვენ მიუდგებით სწორად, მე გეტყვით თქვენ, რომ
როდესაც შენ ერთხელ გაანაწყენებ ადამიანს, რომელიც შენს გამო და შენი გულისთვის რამის თავს წირავდა, ერთხელ რომ გაანაწყენებ, ის მეორედ აღარ მოგიბრუნდება და აღარ გეტყვის, რომ იცი რა, მე დღესაც მზად ვარ და დღესაც შევწირავ შენს გამო თავს. არა, ის ყოველთვის სხვა ბანაკს ნახავს და შენ დარჩები იმ ადამიანების გვერდზე, რომელიც შენს წინააღმდეგ მუშაობდა მაშინაც, შენ დღეს არ გენდობა და ელოდება, როდის შემოვარ და როდის დაბრუნდება ის ხელისუფლება, რომელიც თავის დროზე ეს ადამიანები დააყენა ამ წამყვან ადგილებზე. როდესაც დაბრუნდება, აი პირაპირ შეგვიძლია ვთქვა, ისინი ელოდებიან, როდის დაბრუნდება მიშა. ბუნებრივია, რომ ხალხს არ მინდა, რომ რაღაც ილუზია შეექმნას, არ დაბრუნდება მიშა, მაგრამ ესენი ელოდებიან, რომ დაბრუნდეს ის ძველი დრო, სადაც ისინი ძალიან კომფორტულად გრძნობდნენ თავს და დამიჯერე, რომ ეს ხელისუფლება ისეთ დღეში აღმოჩნდება, მაგრამ იციან, ამათმაც იციან, რომ მიშა არ დაბრუნდება, მაგრამ მიშა თუ არ დაბრუნდება, ეგ იმას არ ნიშნავს, რომ ესენი ერთად რომელიმე ბანაკში არ გადავლენ და თქვა ხვალზე ხელისუფლებაში გაყოფა არ მოხდება, როგორც ეს მოხდა, თუნდაც ილუზიურად მოხდა ნაცმოძრაობაში, სინამდვილეში არანაირი განხეთქილება ისეთი არ არის, უბრალოდ იყიდეს რამოდენიმე ადამიანი და ესენიც გაიყვნენ, უბრალოდ საზოგადოებას რომ დაანახონ, რომ ჩვენ გაყოფილები ვარ და რაღაც ესე ვთქვა შელაპარაკება მოხდა ناس მოძრაობაში. თუმცა მათ უკვე დაადასტურეს, რომ თუ მოხდება და თუ იქნება შეთანხმება, შესაძლოა კონკრეტული იდეის გარშემო კლავ გაერთიანდნენ. ჩვენი საერთო ბატონ გიორგი, კი ბატონო, ანუ როდესაც აცხადებენ, რომ ჩვენ შეიძლება ერთი იდეის გარშემო გავერთიანდეთ, ბუნებრივია, რომ განხეთქილება არ არსებობს. შეიქმნა სამი ფრაქცია, ნაცმოძრაობის სამი ფრაქცია, რომელიც ახლა უფრო მეტი დროით სარგებლობს პარლამენტში, რომელსაც ასე ვთქვათ, კაბინეტები მისცეს, მანქანები მისცეს და ასე შემდეგ. კი, დანარჩენ და პლუს საერთაშორისო, ან ვთქვათ, ევროპაში მიდიან თუ დასავლეთში, თამამად საუბრობენ, რომ აი პარლამენტის სამი ფრაქცია ამ იდეას მხარს უჭერს, ვთქვათ. ანუ ეს დასავლეთზე ძალიან ისე მოქმედებს კარგად, რომ აი სამი ფრაქცია თუ მხარს უჭერს ამ იდეას, ესე იგი ვთქვათ, სხვა დანარჩენები არ არიან პრო დასავლურები და არა ლიბერალურები. აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს ილუზია საქართველოს დიდხანს ვერ აიტანს ამ მორიგ ტყუილს, ვთქვათ, ამ მოტყუებებს, ამ ილუზიურ რაღაცებს შექმნეს და გეუბნებით, რომ რამოდენიმე თვეში, სავარაუდოდ ალბათ 9 წელიწადში, შეიძლება 8 თვეში, ჩვენ მივიღებთ აქციებს, რომელიც მე არ მგონია რომ მოეწონოს ხელისუფლებას, ან ხელისუფლებამ შეძლოს ეს აქციები ისე დაძლიოს და ისე გაანეიტრალოს, რომ ეს არ იყოს მისთვის მტკივნეული. ამიტომ უფრო ხელისუფლებას ვთხოვ, რომ უფრო მეტი კომუნიკაცია ხალხთან, უფრო მეტი პატივისცემა ხალხის მიმართ და ყოველთვის გაიზიაროს და გაითვალისწინოს ხალხის აზრი, ანუ ეს არის უბრალოდ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ბატონ გიორგი გაცემაში მონაწილეობისათვის. ტელემაყურებელს და რადიომსმენელს შევახსენებ, გაცემის პირველი ნაწილის სტუმარი იყო საპარლამენტო ფრაქცია საქართველოს პატრიოტების თავმჯდომარე ბატონი გიორგი ლომია. ჩვენ კი ზუსტად 10 წუთში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ოპტიმიზაციის პირველმა ტალღამ უკვე ათასობით ადამიანის სამსახური ადგილი იმსხვერპლა. თუმცა ეს მხოლოდ პირველი ტალღაა და ოპტიმიზაციის ფარგლებში ადამიანების გათავისუფლება სამსახურიდან კლავი გეგმება. ამ თემებზე ვისაუბრებთ ეკონომიკური და სამართლებრივი მიმართულებით. არ გადართოთ 10 წუთში პირდაპირ ეთერში ვართ.